ემეგობრე პოლიციას, შინაგან საქმეთა სამინისტროს დასკვნითი ღონისძიების ფორმატში, ქუთაისში, ცენტრალურ მოედანზე სხვადასხვა შემეცნებითი და გასართობი აქტივობები ჩატარდა. ღონისძიებაზე მისულ ყველა სტუმარს შეეძლო საზოგადოებრივი უსაფრთხოების მართვის ცენტრი 112-ის მომსახურების სააგენტოს, საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის, საპატრულო და სასაზღვრო პოლიციის, საექსპერტო დეპარტამენტის, დაცვის პოლიციისა და განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის მიერ წარმოდგენილ სივრცეებში გასცნობოდა დანაყოფების საქმიანობას. ამ ტიპის საინფორმაციო შემეცნებითი შეხვედრები რამდენიმე თვის მანძილზე გაგრძელდება. შინაგან საქმეთა სამინისტროს კამპანია ემეგობრე პოლიციას ფარგლებში გამართული ღონისძიებები დღეს ქუთაისში სრულდება. საქართველოს ყველა რეგიონში სხვადასხვა ქალაქში გავმართეთ აღნიშნული ღონისძიებები. ძალიან დიდი მადლობა მინდა ვუთხრა შინაგან საქმეთა სამინისტროს დანაყოფის წარმომადგენლებს, ასევე სხვადასხვა რეგიონის ხელმძღვანელ პირებს პროექტში ჩართულობისთვის და რა თქმა უნდა განსაკუთრებული მადლობა მინდა ვუთხრა იმ ადამიანებს, რომლებიც მოვიდნენ განსაკუთრებით მოზარდებს ჩაერთნენ ჩვენს კამპანიაში და მიიღეს მონაწილეობა. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს პროექტი აქ არსრულდება, გრძელდება ვიზიტების სკოლებში და ჩვენი თანამშრომლები სკოლის მოსწავლებს მათთვის საინტერესო თემებზე უკვე მათთვის გასაგებ ენაზე ესაუბრებიან. აღნიშნული კამპანია გაიმართა საქართველოს ყველა რეგიონში, სადაც მონაწილეობას ღებულობდნენ შინაგან საქმეთა სამინისტროს სხვადასხვა დანაყოფები. აღნიშნული კამპანიის ფარგლებში ასევე გრძელდება სკოლებში, ბავშვებს აუხსნიან იმ პოლიციურ სერვისებს, რომელიც შემდგომში გამოადგება ყოველდღიურ ცხოვრებაში. ქუთაისი დღეს მასპინძლობს ემეგობრე პოლიციას პროექტის დასკვნით ფაზას, რაც ძალიან სასიამოვნოა. დღეს წარმოდგენილია ყველა დეპარტამენტი და ყველა მიმართულება, თუ როგორ და რანაირად საქმიანობს ჩვენი პოლიცია და როგორც ხედავთ, ძალიან პოპულარულობით სარგებლობს ჩვენს ახალგაზრდა თაობაში და მათ ნამდვილად უნდა იცოდნენ, თუ როდის, როგორ უნდა მიმართონ პოლიციას, როგორ მუშაობს სხვადასხვა ქვედანაყოფი და ამ ყველაფრის ადგილზე ხილვის საშუალება დღეს მათ აქვს. ღონისძიება ძალიან მომეწონა, იმიტომ რომ არის ძალიან ბევრი აქტივობები, რის გამოთაც მივიღე ყველა აქტივობაში თითქმის მონაწილეობა. მინდა რომ ბევრი აქტივობა ჩატარდეს, ასეთი რომ უფრო გავისოთ ერთმანეთი და ბევრ რაღაცაში მივიღოთ მონაწილეობა. Thank you.